გამარჯობა, მე ნიკა ვარ ეგეტა მოტორსის პერსონალური მენეჯერი. დღევანდელ გადაცემაში გადავწყვიტეთ გადაგვეღო ელექტრომობილის პრინციპის შესახებ, ამიტომ გამოვედით ახლა ეგეტა სეზონიდან და მივდივართ ლისზე. ნახოთ სადამდე გვეყოფა ნახევრად დამუხტული აკუმულატორი. თუმცა გვიწეს აქ გაივლით 48 კილომეტრს. მოკლედ მოვედით თბილისის მწვანე უბანში ლისზე. ეს გახლავთ ეკომანქანა Nissan Leaf-ი. საერთო სისტემა შეიქმნა 1894 წელს. გამოიგონა თომას დევენპორტმა. მაშინ ამას დიდი გამოხმაურება არ მოყოლია, თუმცა მეოცე საუკუნის 60-იანებში ცოტა წინაპლანზე წამოიწია. ეს ასეც იყო მოსალოდნელი, რადგან ეს გახლავთ ავტომობილი, რომელიც გადაადგილდება ელექტროძრავის მეშვეობით და იკვებება მაღალი ძაბვის აკუმულატორში დაგროვებული დენით. ბოლო წლებში ელექტრომობილები მომრავლდა საქართველოში. ამის მიზეზი მათი ჩვენს პირობებში კარგი ექსპლუატაციაა, კარგად ერგება ჩვენს პირობებს. გასათვალისწინებელია ელექტრომობილი დაიმოხტოს სახლის პირობებში 220 ვოლტზე. ვინაიდან სწრაფდამტენი მოწყობილობები მაღალი ძაბვის აკუმულატორს რესურსს მცირებს. ელექტრომობილის ძირითადი აგრეგატებია მაღალი ძაბვის აკუმულატორი, ინვერტორი, ანუ გარდამქმნელი და თვითონ გენერატორი, იგივე ელექტროძრავი. სრულად დამუხტული აკუმულატორის სრულ განმუხტვამდე გარბენის მანძილი დამოკიდებულია მართვის სტილზე. არამხოლოდ სწრაფი აჩქარებით, არამედ მკვეთრი დამუხრუჭებითაც ზედმეტად იხარჯება აკუმულატორში დაგროვებული ენერგია. მაგალითად, თუ მოძრაობისას წინ შეფერხებას ხედავთ, წინსწრები ცასურველია, წამიერად მუხრუჭი სატერფუს დაადგათ ფეხი. ასე ელექტროძრავი გადადის დამუხტვის რეჟიმში, იქმნება წინაღობა, შედეგად ავტომობილი ანელექსულა, ამას რეკუპერაცია ეწოდება. ელექტრომობილსაც გააჩნია თავის დადებითი და უარყოფითი მხარე. თანამედროვეობაში სულ უფრო მწვავედ დგას ეკოლოგიის პრობლემა. ჰაერის დაბინძურება გარკვეულწილად ჩვენივე ავტომობილების დამსახურება, გამონაბოლქვის, რომელსაც შიგაწვის ძრავი მუშაობისას გამოყოფს. თანამედროვე შიგაწვის ძრავებთან შედარებით მუშაობის დიდი რესურსი აქვს. გამოირჩევა მაღალი მარგიქმედების კოეფიციენტით. შესაძლებელია მისი დამუხტვა ნებისმიერ პირობებში, სადაც 220 ვოლტი ძაბვაა. სალონში არ შემოდის ძრავის ხმა. როგორც უკვე აღნიშნეთ, ელექტრომობილს აქვს საშუალება, მხოლოდ ელექტრომუხრუჭის საშუალებით შეანელოს სვლა. ფლობელი იმპორტირებისას იხდის მხოლოდ მომსახურების გადასახადს. უარყოფით მხარეს გვერდს ვერ აუვლით. საშუალო ფენისთვის ხელმისაწვდომი ელექტრომობილი ერთი დამუხტვის დიდ მანძილს ვერ გადის. ამიტომ ქალაქიდან გასვლა გარკვეულ დისკომფორტთანაა დაკავშირებული. ამასთან საქართველოში მაღალი ძაბვის ლითიუმის აკუმულატორების უტილიზაცია ვერ ხდება. ამასთან უარყოფით მხარეს უნდა ჩაითვალოს ისიც, რომ ჩვენს პირობებში ჯერჯერობით დასამუხტის სადგურების ნაკლებობაა. თანაც დამუხტვას დაახლოებით 3-4 საათი ჭირდება. თუმცა ელექტრომობილი განვითარების ფაზაშია. მათ მომრავლებასთან ერთად ვიმედოვნებ დაიხვეწება მომსახურების პირობებიც. მომრავლდება დასამუხტის სადგურები, რაც შორმანძილზე გადაადგილების დისკომფორტს აღარ შეგვიწვის. ფიქრობ, ეს ინფორმაცია თქვენთვის საინტერესო იყო. დაგველოდეთ ყოველ პარასკევს და გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.